ბიჭო, შენ რა გაატრაკე საქმე, ვინ ახარ ვაფშე? აბა უყურე ამასა, ნახე რა, კიდე ტრაკზე რომ ფიქრობს. არა ბიჭო, რა ხალხი, კაცო. ორლარიანი ყლეები დამყავს აქეთ-იქითა. Fuck you, bro. Yo, Fuck what the you. fuck did you say? Do you want me to smack the shit out you and drag you out this fucking car and put this fucking car up your ass? ხო, ჯიგარი ხარ, ჯიგარი. ვინ ვის მიცემს ბიჭო, შიგ ხო არა გაქვს? აი ვის ექნება ბოლოსა შიგა, მაგასაც ვნახავ. ავტომობილის ნომერი და მოდელი არ გაქვთ მითითებული. ავტომობილი საჭიროა? მოვალ 5 წუთში. ტაქსით გაგიბო. აი ეს რომ მიუყვანოთ, მიხვდება? ისა გადახვინე ერთ წამი, აი ეს გააყოლე რა. რა გავაყოლე? უნარი იქა და ჩააგდე რა. ქიჟო, ჩემი დაცვა არის ესა, ჩემი დაცვა. ხო, მაგრამ რა გეგონა ეხლა ბავშვს რომ მიეცი ტორტი არ შეჭამდა? ხო და დაატანე გონებასა ძალაე. ფიში ხედავ აი ამათა. უსაქმურებს ამათა, აი არაფრის გამკეთებლები არიან და ხელფასი კი უნდათ. ყველაფერი ჩემ კისერზე გადადის. მაგნიტაფონი გამიფუნჯდა და მე ხო ფულში არ მიჭირს. ხო და ჩავისვი და ვამღერებ ეხლა ამასა. აბა წლის თავიო? არა, ეხლა დამირეკეს, გადაიდო. ვა, ცოცხალი არის? შენ გევასებო მე რა, ბა? მე რა ბა? ისე რა. მაგრამ ევასება მე, მაგრამ ცოტა უჟმური კაცი კი არის. ხო? ბოზი. ბოზი? მაგის ნომერი გააქვს ბიჭო შენა? ო, აი ეხლა გიცანი, ბიჭო, ეხლა გიცანი. ო, გიგი, დედალამაზი შვილი.